დაწესები დედა და ცენზურა იმას არ ნიშნავს, რომ ხელში მოუჭირო ადამიანს. თავისი ზომა და წონაა ყველაფერს. ბოლო დროს უფრო და უფრო საუბრობენ მედია ცენზურის აუცილებლობაზე. საკითხის გააქტიურება ერთ-ერთი ტელევიზიის დირექტორისა და პოლიტიკური შოუს წამყვანის მიერ Facebook-ისა და სატელევიზიო ეთერის მეშვეობით გაკეთებულ უხამს გამონათქვამებს მოყვა. ქართულ ოცნებაში უკვე თავისუფლად ალაპარაკდნენ მედია ცენზურის დაწესების შესაძლებლობაზე და აუცილებლობაზეც კი. პარლამენტის სხდომაზე უმრავლესობის დეპუტატმა დიმიტრი ხუნდაძემ კოლეგებს ასეთი განცხადებით მიმართა. სიძულვილის ენა არაპროფესიონალიზმის ნიშანია. როცა არ გვაქვს არგუმენტები, ვიყენებთ სწორედ სიძულვილის ენას, ლანძღვას, გინებას და ვეხებით პირად ღირსებას. სიტყვის თავისუფლება არ ნიშნავს, რომ რაც მოგადგება ენაზე ყველაფერი თქვა. ასევე თავისუფლება არ არის თავლებობა, რომ ყველაფრის უფლება მივცეთ საკუთარ თავს. პირდაპირი ეთერიდან გინება საზოგადოების ნაწილისთვის მიუღებელია. თუმცა რატომ გახდა თემა მას შემდეგ აქტუალური, რაც იგი ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს უშუალოდ შეეხო საეჭვო. საზოგადოებას აქამდეც ბევრჯერ სმენია უხამსი გამონათქვამები სატელევიზიო პირდაპირი ეთერებიდან. ყველაზე მეტად ალბათ მაყურებელს ქვეყნის პრემიერ-მინისტრის თამბეჭდავის სიტყვები დაამახსოვრდა ოპონენტების მისამართით. საკითხთან დაკავშირებით ძლიერთა ამა ქვეყნისათა აზრი ნათელია. ნეგატივი ამჯერად საზოგადოების იმ სეგმენტის შეხედულებით დაინტერესდა, ვისაც ხშირად საკუთარი პოზიციის საჯაროდ დაფიქსირების საშუალება არ ეძლევა. რამდენად მისაღებია თქვენთვის სატელევიზიო სივრციდან წამოსული უცენზურო ლექსიკა. ამ კითხვით ქუთაისელებს მიმართეთ. აღვირახსნილობა არაფრით არ შეიძლება ტელევიზიით გამოდის ვინმე და ასეთ საშინელებებს ამბობს ხალხის წინაშე. უცინ იყო, მაგრამ ჩაცმაზე ცენზურა იყო, და კი იყო მოწესრიგებული. თავისუფლება იმას კი არ ნიშნავს, რომ ყველაფერი იმიდან გადმოვიღოთ. აცი ჩვენი გადაიღონ იმ საზღვარგარეთ როგორ იყო ქართული მენტალიტეტი. რაც ავარია არც ერთ თავრობას არ ვემხრობი, მაგრამ არც გოგიწულაია საუბარი არ არის მისაღები და არც ნიკა გვარამიას, ასე რომ ჩემი აზრით უნდა დაწესდეს. მედიას თუ რაიმე საუგზალავენ, უკვე აღარ იქნება ეს. თავისუფლება აღარ ექვიება მე მგონია, მაგრამ ის რაც არ ეკადრება, მე მგონია არც ჟურნალისტმა არ უნდა იკადროს. როცა არ იცი რა უნდა ილაპარაკო, ამიტომ უნდა დატოო ის პოსტი და უნდა წახვიდეს სახლში. ახლა აგერაც გვესმის, მაგრამ მაგას მეტი არ მეკითხა. გინება ვინც არის ისა, ვინც ვერ იტანს, ის კაცად არ ვარგა. კახელები მაგიდენა ცნობილი. უნდა შეიგინო და გაამხიარულო. ქალსაც უხარია, კაცსაც გინება. ხალხის შიმშილის მოკვლას გინება ჯობია და უფრო ახლოს გეიგონებენ. რატო იგინება? გინა პარლამენტარი და გინა გაჭირებული. რაღაცას უკანონობას ჩადიან, მის მიმართ ამიტომ იგინება. გინება არის ყველაზე მეტი სასიამოვნო ლოცვა. ლოცვის მერე პაგია კაი. არასასიამოვნოა, რა თქმა უნდა, როცა გესმის ტელევიზია არის სამაგალითო დიდისთვის და პატარასთვის ინფორმირება. უნდა მივიღოთ ნორმალური საუბრი. და არა მასეთი უწმაწურებით. მაგრამ მაშინ ამბობენ, რომ ხოთ უყურებო. რა ვქნათ, ახლა უმუშევრები როა, ჩემი მეუღლე უმუშევარია და უყურებს და იგინება, ხან იგინება, ხან მოწონს. ისიც იწვირთება ხო ამ ნერვიულობით, როცა უყურებს და არასასიამოვნოს ხედავს. აბა რა შევხედოთ, მეტი რა გვაქვს, კომპიუტერი არ აინტერესებს. ის ეკრანია მის თვალხედვაში და უყურებს იმას. აგერებს და იქან ხელით აჩხუბობენ, მაგრამ ერთმანეთში მოდის, მაგაცა დრო გეყავთ, ფულს გეღებულობენ. ხალხი ფეხებზე გიდიათ, მაგრამ მიტომ მიდის ასე საქმე. და იმას ამბობენ კიდე რომ თქვათ ეს თუ დაწესდება შეიძლება თქვათ მედია თავისუფლებას შეექმნა საფრთხე ამის. მედია შექმნილი აქვს საფრთხე უკვე როგორც უნდა იცილაბარაგებენ. საკითხთან დაკავშირებით ყველას განსხვავებული აზრი აქვს. თავარი ერთია, რას გულისხმობს ხელისუფლება, როცა მედია ცენზურაზე საუბრობს, ხოლო გინების აკრძალვას პირდაპირი ეთერიდან თუ მათთვის მიუღებელი ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვასაც, მაშინ როცა სიტყვის გამოხატვის შესახებ კანონი უკვე მოქმედებს. გამოხატვის თავისუფლების დაცვა ქვეყნის დემოკრატიისათვის უმნიშვნელოვანესი პრინციპია. რა უყოთ რომ ზოგიერთისათვის გამოხატვის ეს ფორმა სწორედ რომ გინებაა. თამარ ქავთარაძე და მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგა TV-სათვის.
და ეს ხალხი იყო შოუს მსხვერპლიო, იქ ჯარი არ მოსულა, იმიტომ რომ ხალხი მოეკლაო, არავინ არ მომკვდა რა, არც მოწამვლით და არც ნიჩბებით, ყველა მოკვდნენ ასფიქსიითო. იმდენი შენი გურამ მეჩითოვო.